დღესვე საქართველოს პრეზიდენტმა პრესკონფერენციაზე გორში სტალინის ძეგლის აღდგენის გადაწყვეტილებას ბრიყვული უწოდა და პრემიერ-მინისტრს მისი გადახედვისკენ მოუწოდა. საკითხს გამოეხმაურა უშიშროების საბჭოს მდივანი და პრემიერ-მინისტრს და მთავრობას ურჩია გორში სტალინის ძეგლის დაბრუნების თაობაზე არ მიიღოს გადაწყვეტილება. განმარტება დღესვე გააკეთა კულტურის მინისტრმა გურამ ოდიშარიას განცხადებით. სტალინის ძეგლის გორში დაბრუნების საკითხს მისი უწყება არ წყვეტს და მისი პოზიცია ყოველთვის იყო და არის ის, რომ არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება სტალინის ძეგლი დაბრუნდეს ძველ ადგილას. შეგახსენებთ, სტალინის ძეგლი გორში ცენტრალური მოედნიდან 2010 წლის ივნისში აიღეს. 21 საუკუნეში სტალინის ძეგლის აღდგენა ეს არის წარმოუდგენელად ბარბაროსული და ანტიქართული აქტი, ანტიეროვნული ანტისახელმწიფოებრივი ქმედება, იმიტომ რომ ეს აქცევს საქართველოს საერთაშორისო იზოლაციაში, იმიტომ რომ შეუძლებელია, რომ მთელი დემოკრატიული სამყაროს, რომელიც დასაცავები ვართ, დასაცინები არ გავხდეთ, გორში, რომელიც იბომბებოდა რუსების მიერ, იქ ძაგრსტანის ძეგლის აღდგენა, ეს არის სულში ჩაფურთხება იქ დაღუპული ქართველებისთვის, და ძალიან კარგად ვიცი, ვინ იღებს გადაწყვეტილებას საფრთხეობაში. გადახედოს ივანიშვილმა ამ ბრიყვულ გადაწყვეტილებას პირდაპირ უწოდა.